Salam, მეგობრებო, კეთილიყოს მე მომწონებაჩემ სახლზე. მე ნინა ვარ და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ beauty news-ების შესახებ. Okay, პირველ რიგში, აი ამ გემრიელობით უნდა დავიწყო, რომელიც L'Oréal-მა შემოგთავაზა. Colorsonic-ის ხაზიდან ახალი პროდუქტი. ეს არის თმის შესაღები მოწყობილობა. ელექტრო მოწყობილობა, რომელიც დენზე იტენება და შიგნით ედება კატრიჯები, ანუ ფერი, საღებავი და აქვს სავარცხლის თავი, რომელსაც ვიბრაციის ფუნქცია აქვს და სკალპზე დაიდებთ და ატარებთ თელს თავზე, თმის ძირებში, თმის სიგრძეზე და იღებავთ თმას. ისე რომ, ხელები არ დაისვაროთ, რთული ადგილები არ გამოგრჩეთ, ყველგან ზუსტად თანაბრად გადაანაწილოთ საღებავი. ფერების ერთმანეთში არევარ დაგჭირდეთ, კატრიჯს ჩადებთ აპარატში და აპარატი შემდეგ თვითონ შეურევს და გათქვებს ფერს ისე, რომ იდეალური ფერი მიიღოთ და იდეალურად გადანაწილდეს თმაზე. მოკლედ, თმის შეღება სახლში ღილაკზე თითის ერთი დაჭერით. ძალიან ძალიან საინტერესო რამეა. ძალიან ძალიან დამაინტერესა ადამიანისთვის, რომელიც ყოველთვიურად იღებავს თმას. Wow, სულ ახალი პროდუქტია, რომელიც ჯერჯერობით მხოლოდ ამერიკულ ბაზარზეა ხელმისაწვდომი. ფასი გახლავთ $125 უშუალოდ აპარატის და თითო კატრიჯი, რომელიც ფერი, რომელიც შიგნით იდება, ღირს $30. ვიცი, ბიუჯეტური ამბავი ნამდვილად არ არის, მაგრამ გავითვალისწინოთ, რომ ახალია, სიახლეა, ინოვაციურია და ასე დროს ფასი ყოველთვის მაღალია ხოლმე, მით უმეტეს დღესდღეობით ბაზარზე, ამიტომ არ მიკვირს, გულწრფელად რომ გითხრათ, უფრო ზვირიც რო ყოფილიყო ფასი, არც ეგ არ გამიკვირდებოდა $125 მოწყობილობისთვის, რომელიც წლების განმავლობაში დაგრჩება და გამოიყენებს. ცუდი ინვესტიცია სულაც არ არის. მე თვითონ კატრიჯები, იცით რა არის, როგორც ამბობენ, თითო კატრიჯი 3 გამოყენებამდე ყოფნითო. ანუ რაც დარჩება კატრიჯში, შეგძლია რომ შემდეგ ჯერზე გამოიყენო. დამოკიდებულია იმაზე, რამდენად გრძელი ხშირი თმა გაქვთ, რამდენად ძლიერი ჭაღარა, ანუ რა რაოდენობის პროდუქტი დაიხარჯება ერთ გამოყენებაზე. ანუ შესაძლებელია რომ ერთი კატრიჯი $30 სამ გამოყენებაზეც გეყოთ. ანუ ერთხელ თმის შეღება დაახლოებით $10 გამოდის. და ნორმალური საღებავი 5-6 ევრო აქაც ღირს $10. ძალიან კატასტროფული ფასიც არ გამოდის გულწრფელად რომ გითხრათ. ანუ შეგიძლიათ რომ თუ მხოლოდ ძირების შეღება გჭირდებათ, ეგეც გააკეთოთ, არ მთლიანი თმა შეიღებოთ. საკმაოდ კარგ ფერებში აქვთ არჩევანი 20 სხვადასხვა ფერში, ანუ ყველა ის ფერი, რომელიც L'Oréal-ს აქვს ზოგადად ამ კატრიჯების ფორმით, სამწუხაროდ ჯერჯერობით არაა ხელმისაწვდომი, მაგრამ ძალიან კარგ ფერებში აქვთ არჩევანი და ამონიაკის გარეშეა საღებავი, მაგრამ როგორც ამობენ, უპრობლემოდ ღებავს ჭაღარას და რჩება ფერი. არ ვიცი, ვერ გეტყვით, არ დამიტესტავს, მაგრამ ეს ის არის, რასაც კომპანია ამწუთას თვითონ გვეუბნება. მოკლედ, არაჩვეულებრივი რეკლამები ქონდათ, დეტალურად ახსნეს ყველაფერი, როგორ უნდა გამოიყენო ეს აპარატი, დატენო, გარეცხო, გაასუფთავო მაშინვე, ფერების შერევა როგორ ხდება და ყველაფერი. მოკლედ, დეტალურად ახსნეს ნამდვილად ყველაფერი, უკვე არის ამერიკულ ბაზარზე ხელმისაწვდომი, იმედი მაქვს, რომ ევროპულ ბაზარზეც მალე დაგვემატება და ჩვენთვისაც უბრალო მოკვდავებისთვისაც მალე იქნება ხელმისაწვდომი უფრო დაბალ ფასად, თავიდან როგორც ისეთ ყველაფერი ძალიან ძვირია ხოლმე. მოკლედ, ძალიან საინტერესო, ძალიან ინოვაციური პროდუქტია, ძალიან ძალიან მისია, ძალიან გამიხარდა რაღაცა ესეთის დანახვა. რამდენიმე საინტერესო სკინკეა პროდუქტით გავაგრძელოთ, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ დაემატა ბაზარს. დავიწყოთ კორეული ბაზრით. მაგალითად, Haruharu Wonders აქვს ახალი დემაკიაჟის ბალმი. ამ ბრენდს ნამდვილად შეჭდებოდა ერთი კარგი, ისეთი კარგი დემაკიაჟის ბალმი და იმედი მაქვს, რომ ეს ეგეთი იქნება. როგორც ამობენ, ძალიან მსუბუქი ტექსტურითო, რომელიც ძალიან მარტივად გარდაიქმნება ჯერ ზეთად, შემდეგ რძის ტექსტურაში გადადის და ძალიან იული ჩამოსაბანია სახიდანო, ასევე პარფიუმის გარეშე. კიდევ ერთი ახალი პროდუქტი Haruharu Wonders-გან არის მათი SPF სტიკი, SPF 50+ PA 4+, რომელსაც აქვს სიცივის ეფექტი და ასევე კანზე აკეთებს მატირებას, ანუ მატირების ეფექტს აძლევს კანს. განსაკუთრებულად უცან რეკომენდაციას კომბო ცხიმიანი კანისთვის, არანაირი წებოვანი ეფექტიო, არანაირი თეთრი კვალიო. ცოტაშორს ბევრი კარგი შეფასება მოვისმინე, ძალიან საყვარელი შეფუთვა აქვს, რეალებს როგორც დეოდორანტის თავი. მოკლედ, სულ უფრო და უფრო მეტად საინტერესო პროდუქტებს ამატებს Haruharu ბაზარზე. ტოკობოს აქვს ახალი ძალიან საინტერესო ხაზი, რომელიც აერთიანებს სიკას და ალოე ვერას. ესა ძირითადი ინგრედიენტები, რომელთაც დამზადებულია ამ ხაზის პროდუქტები და ყველა მათგანს აქვს ესეთი cooling, ანუ სიცივის ეფექტი კანზე, რაც ფიქრობ, რომ
ზაფხულისთვის ეხა არაჩვეულებრივი იდეა იყო ამ ხაზის დამატება, მაგალითად დამამშვიდებელი სიცივის ეფექტით, რომელიც მაშინვე წევს სახის კანზე ტემპერატურასო, ტონერ ფირფიტები შუთინგ ეფექტით, ფერმენტირებული სიკას ექსტრაქტზე, ლიერი ჰიდრაციისთვის და სიცივის ეფექტისთვის კანზეო. არაჩვეულებრივი იდეა, ასევე ძლიერი ჰიდრაციის, სტრესის საწინააღმდეგო სიცივის ეფექტით, 24 საათიანი ჰიდრაციისთვის, ანუ ახლა ცოტა განაჭარბებულ ამბებში გადავედით, დამამშვიდებელი გელი, დამატენიანებელი გელ კრემი, რა თქმა უნდა ასევე ალოე ვერას და სიკას ექსტრაქტზე. კარგი გელ კრემი, ალოეთი და სიკათი ამ ზაფხულისთვის, მეგობრებო, ცუდი იდეა ნამდვილად არ არის. და იგივე ხაზიდან რა თქმა უნდა გვაქვს მზის განდამცავი და SPF სტიკი. ორივე SPF 50 პლუსი PA. PA 4+ით, ქიმიური ფილტრებით, თეთრი კვალის გარეშე, სიკა, ალოე ვერა, cooling effect-ი, მოკლედ. სერიოზულად გადავიდა სიკას ხაზში. ტოკობო ძალიან საინტერესო პროდუქტებია, ძალიან საინტერესო ხაზია, ფიქრობ ადამიანებისთვის, რომლებსაც სიცითლე აქვთ. იოლად ეწევათ სახეზე ტემპერატურა, იოლად უწითლდებათ და უხურთ სახე, განსაკუთრებით ახლა ზაფხულში. თელი ხაზი, ტონერ ფირფიტებიდან დაწყებული, მზისგან დამცავი სტიკით დამთავრებული, არაჩვეულებრივი არჩევანი იქნება. SPF-ები, ახალი SPF-ები ამით არ მთავრდება. კორეული ბაზრიდან როვექტინისგან გვაქვს რამოდენიმე ახალი გემრიელობა. ესე იგი, 5 ახალი მზისგან დამცავი გამოიტანა როვექტინმა ბაზარზე. აქედან 4 არის მინერალური მზისგან დამცავი და 1 ქიმიური. ლოტოსის ხილის დამატენიანებელს ყველანი არაჩვეულებრივად იცნობთ როვექტინისგან. ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი, რომელიც ყოველთვის შორის ჩვენს გვაქვს, ნიას ბიუტი პლეისზე და საფხულისთვის, ცხელი დღეებისთვის კარგად ჩაციებული. ძალიან ძალიან გემრიელი რამეა. ლოტოსის წყლის დამატენიანების ბაზაზე, ასე ვთქვათ, დამზადებული SPF-ი, რა თქმა უნდა ლოტოსის წყლით, SPF 50 პლუსი PA 4+ით. ეს არის ქიმიური SPF-ი, ტრანსპარენტული დამატენიანებელიო, რომელიც ამშვიდებს კანს, სრაფად შეიწოვება, წებოვანი ეფექტი არ აქვს და თეთრ ყვავილს არტოვებსო. შემდეგი გვაქვს Aqua Shooting Sun კრემი, ანუ მზისგან დამცავი კრემი, დამატენიანებელი შუთინგ ეფექტით, რომელიც მხოლოდ თუთის ბაზაზეა დამზადებული, ესეც SPF 50 პლუსი, PA 4+, მოკლედ კლიენტ მინერალური მზისგან დამცავი, რომელიც არტოებს თეთრ კვალსო, როგორც თვითონ ამობენ. ეს ისეთი თემაა, რომელიც ყველა სკანზე ინდივიდუალურად უნდა დაიტესტოს, მეგობრებო, თეთრი კვალი ისეთი თემაა, რომ ოდნავი საშუალო განის ტონზეც კი შეიძლება. მაინდა მას თეთრი კვალი არა, მაგრამ ისეთი მონაცრისფრო ეფექტი დატოვოს სახეზე, რაც ძალიან არასასიამოვნო, ამიტომ ბრენდები ყოველთვის ეგრე ამბობენ, ამიტომ ცოტა ესეთი თემაა. შემდეგია ინტენსიური დამატენიანებელი მზის კრემი, ბარიერის აღმდგენი და დამცავიო, ინტენსიური ჰიდრაციით, ესეც SPF 50 პლუსი, PA 4+ით, მოკლედ ესეც მთლიანად მინერალური მზისგან დამცავია, რომელსაც ძლიერი დამატენიანებელი ეფექტი ექნება კანზე, სავარაუდოდ უფრო მშრალი, ძლიერად მშრალი კანისთვის. და შემდეგი გვაქვს ვიტა ტონ აპ სან კრემი, ეს არის ასე ვთქვათ ოდნავ ვარდისფერი ქვედა ტონით, რომელიც ტონ აპს აკეთებს, ანუ აღიავებს, აცოცხლებს, ათეთრებს ოდნავ, ასე ვთქვათ, რაც დამახასიათებელია ზოგადად მინერალური SPF-ებისთვის და ამ ოდნავ ვარდისფერ ქვედა ტონს აძლევენ, როგორც აი, როგორც გითხარით, ეს ნაცრისფერი ეფექტი არ დატოვოს სახის კანზე, ოდნავ ერთიანობაში რომ იყვანოს სახის კანის, ვთქვათ, ოდნავ მოვარდისფრო თინთი რომ მისცეს კანს. ესეც არის SPF 50 პლუსი, PA 4+ით, ასე ვთქვათ, ოდნავ კორეგირებას, კორექციას გაუკეთებს, ასე ვთქვათ, არათანაბარ ტონს სახის კანზე და irritation, ახლოს როგორ იქნება, anti არაგამაღიზიანებელი, ესა გრძნობიარე დაცვა, შეფერილი მზისგან დამცავი SPF 50 პლუსი, PA 4+ით, ესეც მინერალური მზისგან დამცავია, რომელიც არის შეფერილი, აკეთებს, ასე ვთქვათ, ტონის, კანის ტონის ნატურალურ კორექციას, ასე ვთქვათ, ერთიანობაში მოყავს სახის კანი და აქვს ნეიტრალური, ანუ წესით არცა მატი და არცა გლო ეფექტი, ისე რომ არ აღიზიანებს კანს და არ იძებებაო. რა გითხრათ, მეგობრებო, ეს ფურცელზე დაწერილი არაჩვეულებრივი დახასიათება. მინერალურ SPF-ებს როცა ეხება საქმე, ყოველთვის ძალიან ფრთხილად ვარ ხოლმე, იმიტომ რომ არასდროს არ იცი, როგორც გითხარით, რამდენად დატოვებს ან არ დატოვებს თეთრ კვალს სახის კანზე. ეგ ყველამ თვითონ უნდა დატესტოს თავის კანზე, ამიტომ ცოტა მიჭერს მან რეკომენდაციის გაწევა. შეფერილს როცა ეხება საქმე, ერთიფერია სულ, აქეთ სისტემა, ნუ გასაგებია, რომ ძალიან ღია და უფრო
ბევრს შეიძლება, ბევრ ტონს შეიძლება რომ მოერგოს, მაგრამ საფხუში განსაკუთრებით როცა შეიძლება ავტორს იყენებდე და უფრო მუქი ტონი გქონდეს. რამდენად დაგმოკეთ შეფერილი SPF-ები და მინერალური SPF-ები ყოველთვის ძალიან ძალიან რთული თემაა. არ ვიცი, ინსვრისგანაც გვაქვს ახალი მზისგან დავცავი. ესეც გახლავთ SPF 50+ PA 4+ მათი წვანე ჩაის ხაზი და 24 საათიანი გატენიანება, ნული თეთრი კვალი, სწრაფად შეიწოვებაო, სარკეც კი არ გჭირდება რომ დაიტანო სახეზეო. 50 მილილიტრიანი შეფუთვა გვაქვს. წვანე ჩაი ვგიჟდები, არაჩვეულებრივი ანტიოქსიდანტია. არაჩვეულებრივია დილის რუტინაში SPF-თან ერთად წვანე ჩაის, თუმცა შრატის ან ტონერის გამოყენება, ცხიმების კონტროლს ეხმარება, კომბო ცხიმიანი კანისთვის არაჩვეულებრივი იდეა, ზოგადად ზაფხულისთვის წვანე ჩაის ჩართვა თავის მილის რუტინაში არაჩვეულებრივი იდეა და ნუ მზისგან დამცავი წვანე ჩაის ექსტრაქტით. Beauty of Chosan-ს აქვს კიდევ ერთი ახალი პროდუქტი, ოღონდ არა მზისგან დამცავი, ამ შემთხვევაში გვაქვს დამამშვიდებელი ტონერი, რომელიც ბრინჯის წყლის ბაზისია დამზადებული, ბარიერის დასაცავად და აღსადგენად და კანის დასადენიანებლადო. ფერმენტირებული ბრინჯის წყლის ექსტრაქტი გვაქვს, ამინოაციდების კომპლექსი, პანთენოლი და ასევე სპეციალური პუდრა, რომელიც ცხიმების კონტროლს ეხმარება სახის კანზეო. პარფუმის გარეშე, მშრალი ალკოჰოლის გარეშე და ნიაცინამიდის გარეშე. შესაძლოა ბევრმა ბრენდმა დაიწყო ამისი დაწერა ამ ბოლო დროს შეფუთვაზე, რომ პროდუქტი არის ნიაცინამიდის გარეშე, იმიტომ რომ ნუ რაღაცა პერიოდი ხო ნიაცინამიდის ბუმი იყო და ყველაფერში ნიაცინამიდი დაამატეს. აი თუნდაც სიტყვას თუ გავიხსენებთ, გამოცვალეს მთელი ხაზი პროდუქტების და ყველაფერი რაც დამზადებს თავიდან ყველაფერში ნიაცინამიდი ჩაამატეს, გამწმენდიდან დაწყებული, მზისგან დამცავი დამთავრებული და არის ესეთი ადამიანებიც, რომლებსაც ალერგია აქვს ნიაცინამიდზე და ვერ იყენებენ, ხო? ამიტომ ბევრმა ბრენდმა ეხა დაიწყო სპეციალურად ამისი დაწერა შეგუთვაზე, რომ მათი პროდუქტი არ შეიცავს ნიაცინამიდს. ანუ თუ ნიაცინამიდზე ალერგიული ხართ, ეს ტონერი არის ესეთი პროდუქტი, რომელიც შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. ესეთი ძალიან რძის, თხელი ტონერისთვის დამახასიათებელი ტექსტურა აქვს. Beauty of Chosan-ს არაჩვეულებრივი პროდუქტები აქვს დარწმუნებული ვარ, რომ ეს ძალიან ძალიან კარგი პროდუქტი იქნება. კიდევ ერთი ახალი პროდუქტი Beauty of Chosan-ისგან არის მათი ნიღაბი, სახის ნიღაბი, ესეთი დამატენიანებლის შეფუთვაში, შუშის შეფუთვაში, რომელიც, ასე ვთქვათ, არატრადიციული კაოლინის ნიღაბია. თუ კაოლინის ნიღაბი თქვენთვის არის ძალიან მშრალი, ვერ იყენებთ, გიშრობთ, გიღიზიანებთ კანს, Beauty of Chosan-მა თქვენთვის გამოსავალი ყოლა. თქვენ უნდა თაფლით, ბრინჯით, ფერმენტირებული ექსტრაქტებით დაამზადეს კაოლინის ნიღაბი, რომელზეც საერთოდ ვერ გრძნობ რო კაოლინის ნიღაბი. აქვს ძალიან ძლიერი დამატენიანებელი ეფექტი კანზე და ამავდროულად კაოლინი მაინც ფუნქციონირებს, ანუ ფორების გასუფთავება, ზედმეტი ცხიმების მოშორება. უბრალოდ მე თუ მკითხავთ, ცვირია. კაოლინის ნიღაბისთვის ცვირია, მაგრამ ამ ბოლო დროს Beauty of Chosan-ი ძალიან გაძვირთ. ძალიან განძვირთ, ძალიან გორდასაწყვეტი არის ეგ ამბავი, იმიტომ რომ მახსოვს თუნდაც ტაილვანაზე ერთი 4 წლის წინ Beauty of Chosan-ის შრატებს სადღაც 8-9 ევრო ვყიდულობდი. ახლა 12-13 ევრო ღირს თითოეს პატარა შეტ. სამწუხაროა. და ახალი სუნამო გვაქვს ბრიტნი სპირსისგან. ბრიტნი სპირსი თუ რამეს გამოუშვებდა კიდე ამ გონია, რატომღაც ჯერავს ღრმად, რომ არაფერი საერთო აღარ აქვს ბრიტნის ამ სუნამოების ხასთან, უბრალოდ მის სახელს იყენებენ კონტრაქტში, რაც წერია უბრალოდ. მოკლედ, ეს არის კენდი ვერსია, კიდევ უფრო ტკბილიო, ვარდისფერი. ვარდისფერი, რა თქმა უნდა, ეს ბარბი პინკი ისევ მოდაშია. სხვათაშორის, ბრიტნის სუნამოც მაქვს, აი ეს გემრიელობა. ეს უკვე ძალიან ძალიან. ეს ისეთი ტკბილია. ეს ისეთი ტკბილია. კენდი ვერსია კიდე. რა უნდა ჩაამატო შიგნით, რომ ეს ამაზე უფრო ტკბილი გახადო. ვერ წარმოიდგინეთ როგორი ტკბილი. ამიტომ მე პას ბრიტნისთან დიდი ბოდიში, მაგრამ ესეც მეყვა. Rare Beauty-ს აქვს ახალი პროდუქტი სახისთვის. ეს არის მათი შეფერილი პრეს პუდრა, ასაჯენი პუდრა სახისთვის, რომელიც სხვადასხვა ფერში არის. 14 სხვადასხვა ფერში იქნება ხელმისაწვდომი. თითქოს და glow effect-ითო, glow neutral-ური, ეგრანა დახასიათება, არ ვიცი. ეგეთი ფინიში დაჯდება განზეო. 18 ივლისს დაემატება ბაზარს, ამიტომ მე რომ ამ ვიდეოს ვწერ, ჯერ გამსული არ არის და ფას ვერ გეტყვით. იმედი მაქვს რომ ვიდეოს რო დავამონტაჟებ, შეიძლება მაგას უკვე იყოს და ფასები და რაღაცები დაგიწეროთ აქ, მაგრამ 14 სხვადასხვა ფერში პუდრა ინკლუზიურობა მესმის. იუთორიამ შეიძლება მაგალითი აიღოს. საინტერესო რაღაც ახალი პროდუქტი დაამატეს, რაც ლოყისთვის არ არის. მიხარია ძალიან. რამდენხან შეიძლება ჰაილაითერები და ბლაშები გამოუშვა.
სხვათა შორის ეს გამორჩა სკინკეაში ორდინალის აქვს ახალი პროდუქტი, რამდენი ხანია ორდინალის ახალი პროდუქტი აღარ ქონია. ბოლოს რაზე ვისაუბრეთ ორდინალის მათი ახალი გამწვანების შესახებ ვისაუბრეთ, მე მგონი ხო? რამდენიმე თვის წინ იყო, მე მგონი ხო? მოკლედ, ახალი ტონერი აქვს. საქარომაისის საქარომების. უბრალოდ საქართველოს მასე არის ტყვია. არ ვიცი როგორ ტყვია. საქარომები ხო ის მოკლედ რაც არის. აი მაგის ფერმენტირებული ექსტრაქტი, რომელიც როგორც ორდინარი გვეუბნება, არაჩვეულებრივი არის კანის ბარიერისთვის. სქვალი ინსაც შეიცავს. ამ საქარომაისის იმედია სწორად მომ. ისე საშნელი სახელი. ამაზე არ ვივარჯიშებ ახლა. 30%-იან ფერმენტირებულ ექსტრაქტ შეიცავსო, რომელიც ძალიან მსუბუქად აკეთებს ექსფოლიაციას, უსხოთ შორის მხოლოდ ამატენიანებელი ტონერი არ არის. ცოტა ექსფოლიაციასაც აკეთებსო და თან ძლიერი ჰიდრაცია აქვს და glow effect-ს მოგცემთ კანზეო. ნუ სკვალეინი როგორც გითხარით, დამატებულია კიდევ შიგნით. სკანის ტონს და ფერსაც აუმჯობესებსო, რაც ნუ ფერმენტირებული ინგრედიენტებისთვის ზოგადად მახასიათებელია. საინტერესოა ძალიან რომ რაღაცა ესეთი ახალი ტონერით გამოვიდა ორდინარი ბაზარზე. მაგათი ტონერი ერთადერთი ეს გლიკოლის ტონერი მახსენდება მართალი, რომ გითხათ, სხვა ტონერი თუ აქვთ? გულწრფელად რომ გითხათ, არც მახსოვს. ერთი მაგათი 7%-იანი გლიკოლის ტონერი მახსენდება პირველი. მაგათი ტონერი სხვა მეტი არსოს არაფერი მიიღება. გლიკოლზე გიჩდები. ესე ძალიან საინტერესოა. და ვინ გამოცოცხლდა კიდე? წინა ბიუტი ნიუსების ვიდეოში გითხარით სხვათა შორის. რიანა გამოცოცხლდა და მე მგონი ახალ ალბომს უნდა ველოდოთ მეგობრებო ამზაფხულს. ვაიმე, მუშაოფო თქვა ხალხო. არის ბოლო 10 წელიწადი ამ ხალს არაფერი შეუქმნია. სუპერბოლის ფინალის შესვენებაზე რო იმღერა ერთი ეგ იყო მაგის. ხო და წინა ვიდეოში ვიძახდი ზუსტად რომ თქვა ამბრელას რამდენ ხანს უნდა უსმინოთ რაღაც ახალი გჭირდა. ხალხს ფენტი განსაკუთრებით უყვარს, იმიტომ რომ უყვარს რიანა. ნუ ფენტიმს თავისი ადგილი აქვს რა თქმა უნდა უკვე მაკიაჟის ბაზარზე და ფენტი რო არის, რიანა რო არისო საერთოდ ფენტი მაინც OG-ა უკვე, მაგრამ ნუ როცა მომღერალის სელებრიტის ფანი ხარ, ნუ რა თქმა უნდა ბრენდთან ასოციაციას აკეთებ ამ ადამიანის სახით ხო ავტომატურად და როცა არ ჩანს ეს ადამიანი საერთოდ არაფერში არ იღებს მონაწილეობას, ნუ რა თქმა უნდა ეს აღტაცება რაც თავიდან გაქვს, მე ნელ-ნელა იკლებს და ძალიან მიხარია რომ რიანა და გამოცოცხლდა. ფენტის ახალი პროდუქტები აქვს შეფერილი მისგან დამცავი, ახალი ზაფხულის კოლექცია დაამატეს, ახალი ჰაილაითერის პუდრა დაამატეს და თმის მოვლის პროდუქტებს ხაზ. ჩემი for you page-ი გადაჭედილია რიანას ფოტოებით და ვიდეოებით. სკალპის მოვლიდან დაწყებული, სხვადასხვა ტიპის თმის მოვლის პროდუქტებიდან, თქვა ღრმა კონდიციონერი, დამატენიანებელი შამპუნი, არ ვიცი, სადღაც $18-დან იწება პროდუქტების ფასები და $29-ამდე ადის. ანუ მართლა რომ გითხრათ, ხა ძალიან გადაჭარბებულიც არ არის, თუმცა $29 შამპუნისთვის ბიუჯეტური ვერსია ნამდვილად არ არის, თუმცა აი ხალხსა სელებრიტის ბრენდს ეხება საქმე. გასაკვირი ნამდვილად არაა. $18-დან $29-ამდე პრინციპში, ნუ Sephora-ს თმის მოვლის პროდუქტების მახასიათებელი ფასია რეალურად არა. როცა აქვს ახალი პროდუქტი ბაზარზე, რომელიც არც ვერ ხვდები რა დაემართა ამ ბრენდს. ახალი ბლაშები გამოუშვეს ბაზარზე, რომელიც შეფუთვა და მოცულობა პროდუქტის. ბერგავიგე. ეს დიზაინი საიდან მოვიდა? ანუ ვესტმანადელი ეს გავცორა. არა, ვესტმანადელი ძალიან ფენსი ბრენდია და დიდი ხანია ბაზარზე არიან. მაგათთვის, იმათთვის ეგ მახასიათებელია. იმათ ყველაფერი ეგეთ შეფუთვით აქვთ. ამათთან ცოტა ძალიან გამიყვირთა. 6 სხვადასხვა ფერში დაამატეს ბლაში, რომელიც 20 ივნის გამოვა ოფიციალურად ბაზარზე, გაიყიდება. თითო სპასი იქნება $24. და ანუ $24 Sephora-ზე ბლაშებისთვის ნორმალური ფასი რეალურად, მაგრამ ეხლა რასაც გეტყვით, მერე არ არის ეგ ნორმალური. Milk makeup-ის ბლაშების, კონტურების, ბრონზერების შეფუთვები ხო იცით? მინი შეფუთვებს რო გავს. იმდენად მცირე რაოდენობის პლასტიკს იყენებენ. და საკმაო რაოდენობის პროდუქტია შეგნით. გრამებში დაგიწერთ ზუსტად, ეხლა ესა თავში ამახსოვს. როდის ამ ბლაშებში უფრო მცირე რაოდენობის პროდუქტს იღებთ, ვიდრე milk makeup-თან. და შეფუთვების ზომებს შეხედეთ, გეხვეწებით. Das ist nicht in Ordnung. Das ist nicht in Ordnung. Natasha Denona's აქვს ახალი ზაფხულის კოლექცია, Golden Collection. როგორც ისეთ Natasha Denona's Golden Palette-ს ადრეც ჰქონდა, რომელსაც ძალიან სასიამოვნო twist-ი ჰქონდა, შიგნით. Perade. რომელიც გამოც გიждდებოდი ამ palette-ს და ყოველთვის ძალიან მინდოდა რომ მეყიდა. შეცვალეს. ხოდა ეხლა ეს ნეიტრალური გოლდი.
ძალიან ნეიტრალურ ოქროსფერ ფერებში გადავედით. ტვისტი ფერადი რაც ქონდა პალიტრა სამცხე არ მოხსნეს, რაც გულდასაწყვეტია. ძალიან დაემსგავსა ამით ეს პალიტრა ნებისმიერ ნიუდ ოქროსფერ პალიტრას, რომელიც სეგურაზე შეიძლება მოიყიდოთ. აი ეს ტვისტი და ეს განსაკუთრებული გამორჩეული დეტალი რაც ქონდა ეს ფერი, რასაც ეს ფერები აძლევდა პალიტრას, დაიგარგა სამწუხაროდ. არ ვიცი, გულდასაწყვეტია ნატაშა მიყვარს უბრალოდ მაგით, რომ ეს აქვს რაღაცა. აი ეს აქვს ზოგადად, აი ნეიტრალური ფერები, მუქი, ღია ფერების საოცარი კონტრასტი და მე მწვანე, ლურჯი, ყვითელი არის იაკა პალიტრა მაგალითად. გემრიელზია. ფასი იგივეა, მიდლ საშუალო ზომის პალიტრა იქნება და $69 იქნება ფასი, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროებში სადღაც 71-72 ევრო ღირს მაგათი საშუალო ზომის პალიტრები. ტრიო გააკეთეს ჰაილაითერების, რომლებიც მათი ტრიოები რაც ღირს წესი $55-$56 ღირს, $55 დააწერეს. წინა კოლექციაშიც ქონდეს ჩერი კოლექცია, რომ გააკეთა, იმაშიც ქონდა ტრიო და ის, რა ვიცი, $10 ნაკლები ღირდა, $55 ღირდა, მგონი. ორ თვეში რა შეიცვალა ბაზარზე, ასე რომ $10-ით წელა პირდაპირ პროდუქტის ფასს ვერ გეტყვით, მაგრამ და ლიპ შიმერ პლამფერი დაამატეს ოქროსფერში, რა თქმა უნდა, $29. ვინ იხდის ლიპ პლამფერში $29 გეხცევი? და მოკლედ, ცოტა რაღაცა მიყვარს ნატაშა დანაძო გიშდები. ძალიან დარწმუნებული ვარ ამ პალიტრის ჩრდილების ხარისხი იქნება არაჩვეულებრივი. სტანდარტი რაც აქვს ნატაშას, არაჩვეულებრივი ხარისხი იქნება. უბრალოდ ეს ცოტა რაღაცა ეწირო დაკარგა. ბაჟრამ ცოტა გულდამწყდა. ელფისგან გვაქვს არაჩვეულებრივი ახალი გემრიელობა ბაზარზე. თუ $69-იანი თუ ალის შილებს პალიტრის შესახებ საუბრობდით, $8-იან ტონალურზე ჩამოვიდით მეგობრებო. Soft Glam Satin Foundation გამოიტანა ელფმა ბაზარზე, რომლის ფასიც გახლავთ $8. ბოლოს როდის ნახე ტონალური $8-ად, არ მახსოვს. ჯერ ფერებში საოცარი არჩევანი გვაქვს. ინკლუზიურობა top passi იმედი მაქვს რომ ფორმულაც ისეთი გემრიელია, ხა როგორც ყველაფერი სხვა დანარჩენი. ამას დავტესტავდი დიდი სიამოვნებით, ეს ძალიან მაინტერესებს. ისე თუ შეიძლება ასე ბიუჯეტურად კარგი ხარისხის პროდუქციის გამოტანა ბაზარზე. დავტესტავდი დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ რა ვიცი, ყველა იმას გვეუბნება რომ და აღარ გამოდის ბიუჯეტურად და გაძვირდა და ყველაფერი გაძვირდა და ხარისხი თუ გინდა მეტი უნდა გადაიხადო და დიდი სიამოვნებით ნახავდი ამ $8-იან ტონალურ სერტი რამდენად კარგია. ან ჩემს სიაში დავამატებ დიდი სიამოვნებით. კარგით მეგობრებო, მე ისევ ჩემს ადგილს დავუბრუნდი. დღევანდელი ბიუტი ნიუსების ვიდეოსთვის სულ ეს იყო. თუ სხვა ბიუტი ნიუსების ვიდეოები გაინტერესებთ, სადაც ბევრი საინტერესო ახალი პროდუქტის შესახებ საუბრობთ და ზოგადად რა ხდება ბიუტი community-ში, playlist აქტიობთ ვიდეოს ბოლოს, ერთ თუ ეს YouTube-ის ალგორითმი შეარჩევს კონტენტს და თუ დრო გაქვთ სიამოვნებით გააგრძელეთ ყურება, არ დაგავწყოთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, ამით ძალიან ეხმარებით ჩემს არსაყოლას, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დღესთვის კიდევ სულ ეს იყო. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახოთ შემდეგ ვიდეოში. Ciao.